ისინი დამოაშოროთ არ არის ლეგადი ხო სამწარო ხო ეს ხო ის მოაშოროთ ეს უკალამია ეს ძმა მე ჭრით ვაშოროთ ფოლექს ვამუშავებ მარგანიცოგეს ხნარი იმქიდან რო ამოვიტანთ მე დამაფესვიანებაში ვათავსებთ და მე ხდება ღია გრუნჩი მაგრამ სანამ ეს პროცესი მოხდება მანამდე ხდება მისი ესე იგი დამზადება და ძალიან მარტივი პროცესია ისაც აინტერესებს შეუძლია მონაწილეობა თავისუფლად მიიღოს სუნგის ბოტანიკური ბაღის ერთ-ერთი ღირსშესანიშნაობა იყო კოლხური ბზის ხევნი, რომლებიც აი ბილიკებზე იყო და ამშვენებდა ჩვენს ბაღს. სამწუხაროდ ბზის ალურა, როდესაც გავრცელდა ჩვენს ტერიტორიაზე, მთლიანად განადგურდა. 2018 წელს უკვე ერთი ძირიც არ იყო დარჩენილი ბოტანიკურ ბაღში ბზა, როგორც თელს კოლხეთში. შარშან დაიწყეთ ბზის დაკალმება, დარჩენილი არის რამოდენიმე ლოკაციაზე, საიდანაც ვიღებთ დასაკალმებელ მასალებს, ამუშავებთ და გადაგვაქ სანერგეში. ახლა კიდე განახათ როგორ ვაკეთებ და გავხედით, ჩვენ მამის სამხანაგის გოლი სამხანაგის რო უთხრათ რა რომ ისე დავდო და დავდო აი ნიტირას როგორ შევწახო ტექურაში როგორ ხომის პასი როგორ წახო გამხმარე გაციკლებულია ყველაფერი ეს პროცესი გაგრძელდება და მომავალში გვინდა რომ როგორც ხობის წყლის ხეობა, ტეხურას ხეობა, სადაც ბზის კორომები განადგურებულია, ნელ-ნელა დაუბრუნოთ ბუნებას კოლხური ბზა. სამი კალამი არის ძალიან კარგი დასაკამებლად. ეს უნდა იყოს თითქმის ხანდრის სიმ. ბარჯი ბარჯი მუხის ქვემოთ. ტიკეტი გაიგო. და მოაჭარი მოკლები არის და ძირში. ეს პოკლები მოაშოვო, მე გაიგო და ზემოთ ალმასერად მოჭე. 15-20 სანტიმეტრი სიგრძის მეტი არა. ეს ისე ვაკეთებ, აი ეს არის დასაკამებელი მასალა. ამ ბაღის განახლება, რაც აკლდა ის სილამაზე ძირძველი სახის აღდგენა, ფსის გასხვლა, გამრავლება, ყველა ჩვენთაგან ისვალია. უმეტეს ეს ბაღი არის ისტორიული ბაღი, ყველა ჩვენთაგან ბავშვებს, დიდებს, ყველას გვაინტერესებს, რომ უფრო ლამაზად გამოჩნდეს ყველაფერი და ეს კულტურა შეუნახოთ ჩვენს მომავალთაობას. ეს იყო დღეს შემთხვევით, უბრალოდ ბავშვებს ძალიან აინტერესებდათ ბაღში რომ შემოსულიყვნენ, დამპირდნენ, რომ თევზებს გაჩენებთ რა რაღაცა და ესეთ შემთხვევით მოხვდით ამ იმაში, რომ ძალიან გაუხარდათ ნახეთ მნიშვნელოვანი რაღაცები, ზის გამრავლება როგორ შეიძლება, იმით რომ ძალიან მარტივი თურმე თითეულმა ჩვენთაგანმა რო გააკეთოს, ალბათ დაინტერესდებიან ბავშვებიც, დაიმახსოვრებენ და თავიანთ წვლილს შეიტანენ რა ამის გამრავლებაში. დახარების კოეფიციენტი 50%-ზე მაღალია და ძალიან გვიხარია. გასულ წელს დაკალმებული ნერგებიდან დაახლოებით 2000-მდე ნერგია უკვე სახეზე. ნერგების წელსაც დავტოვებთ, ამ ზამთარსაც დავტოვებთ, ისევ კვალსათბურში გავაჩერებთ. მომავალი წლიდან უკვე გადავრგავთ საშუალო ზომის სამუშაო ქოთნებში და მე უკვე 2024 წლის შემოდგომიდან ჩვენი ვარაუდით ესენი უკვე იქნება იმ კონდიციის, რომ შეიძლება გადარგვა.